ეს ესე დავიჭირო ზურა თუ ესე ჯობი, აუ, რა მძიმეა იცი? ტყვიას ავითარე. აქ დავცეთ ბანაკი, არა? მოგწონს ეს ადგილი? ეს ადგილი მე მგონი ყველა მიცის თბილისში, ანუ ტურისტული ადგილია, რომელიც მე ძალიან მომწონს და სულ მაინტერესებდა, ვინ მუშაობს ამ შოურუმში. ქალბატონი მანანა, თქვენ ბრძანდებით? ძალიან კარგი, სულ მინდოდა თქვენი გაცნობა. ახლა მე მინდა რომ ცოტა ხანი შეისვენოთ. აი ამასაც დაგიმაგრებთ, რომ ხმა უფრო კარგად ავიღოთ. ქალბატონო მანანა, რომ გითხრათ, რა არის თქვენი მთავარი სათქმელი, ანუ რისი თქმა გინდათ? არის ისეთი მომენტები ცხოვრებაში, რომ აი გაქვს სურვილი რაღაცის თქმის, რაღაცა ძალიან გინდა რო თქვა და გაივლის ეს მომენტი, გაფრინდება და შენ ვერ იტყვი იმას, რისი თქმაც გინდა. ყველაზე უფრო ცოტა მტკივნეული იყო, რომ ჩემ მეუღლეს ვერ უთხარი, რისი თქმაც მინდოდა. სულ მეგონა რომ გვერდში მეყოლებოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ უეცრად წავიდა და ვერ უთხარი ბევრი რამე. ეს ძალიან ისეთი ტიმური ამბები ის რომ ძალიან ძვირფასი იყო ჩემთვის და ძალიან განუმეორებელი და ერთადერთი აი ეს ვერ უთხარი და ამას ვნანობ ძალიან. დღეს რომ თქვენი მეუღლე ცოცხალი ყოფილიყო, აი რას ეტყოდით აი ამ გადმოსახედიდან? ალბათ ძალიან ბევრ რამეს ვეტყოდი. ჩვენ 53 წელი ვიყავით ერთად და რაც 53 წლის მანძილზე ვერ უთხარი, ძალიან ბევრი იყო დაგროვილი. ალბათ დიდ მადლობას ვეტყოდი უპირველეს ყოვლისა ჩემი ორი შვილისთვის, არაჩვეულებრივი შვილებისთვის, რომელიც მისი გენების და ნიჭის და ადამიანობის გაგრძელებაა ჩემთვის. ამისთვის ვეტყოდი უდიდეს მადლობას და საერთოდ ვიქნებოდი ყველაფრისთვის მადლობელი მისგან. დიდი დახმარება გამიწია ცხოვრებაში, ძალიან გვერდში მედგა და იყო არაჩვეულებრივი უნიკალური ადამიანი და ძალიან მწუხარ რომ ეს აი ბოლომდე ვერ დავაფასე მაშინ. რომ მეგონა რომ სულ ერთად ვიქნებოდით და რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ყველას მინდა ამ ჩემი წლების გადმონდის სახედიდან მინდა ურჩიო ყველას რომ რა ვიცი გვიყვარდეს ერთმანეთი სანამ ვართ ერთმანეთს გაუადვილოთ ცხოვრება გვერდში დაუდგეთ და მართლა ის სიყვარულის გარეშე არაფერი არ არსებობს უნდა მიუტევოთ მიტევება და ბოდიშის მოხდა ძალიან ვაჟკაცი და ძლიერი ადამიანების საქმეა ეს სუსტი და მხდალი ადამიანი დიდად ბოდიშს ვერ იხდის და მიტევებაც არ ეწიფებას და არ შეუძლია. ამიტომ მიუტევოთ ერთმანეთს, დაუდგეთ გვერდში, გვიყვარდეს და ეს არის მეტი არაფერი, ეს არის ჩვენი ცხოვრება და ამას ვეტყოდი ახალგაზრდებს. და ჩვენც აუცილებლად გავითვალისწინებთ, გავითვალისწინეთ, მეუღლეებს გაუფრთხილდით. არა, ეხლა უნდა გადავიღოთ ფოტო. მაგრამ ისეთი სათქმელი იყო ქალბატონო მანანა, რომელსაც მე მგონი ყველა ადამიანი გაითვალისწინებს, იმიტომ რომ უფრო ადვილი იქნება ცხოვრება თუ თქვა მიუტევებთ ერთმანეთს. აბა, ზურა